ბიძინა ივანიშვილს იმიტომ დაუჭირა ხალხმა მხარი, რომ ესე იგი ის წარმატებული დიდი ფული აქვს და 5 მილიონს მისცემს თურმე თითო სოფელს და რაღაც აბსურდული რაღაცა სიგიჟეები მას მეც გეტყვი და დამიჯერეთ, თუ დამიჯერეთ მეც მოვალ ხელისუფლებაში. ხო და ნუ მსგავსი რაღაცები და ხაზარაძესაც იმიტომ აძლევდა ხმას, რომ იმან შეპირდა 1000 ლარი პენსია, იმიტომ რომ ის ულტრამილიონერია და მილიარდერია და თუნდაც აი TBC ბანკი და რაღაცა მსგავსი რაღაცეები. ხალხო, თქვენ გატყუებენ და ყოველთვის მოგატყუებენ. ვინც მასე ფიქრობთ, იმიტომ რომ თუ მე ულტრამილიონერი ვარ, უკვე თქვენს ხარჯზე გამომდიდრდი, უკვე მოგატყუეთ. დღეს იცოდეთ, ესეთი გარემო გვაქვს ჩვენ და შესაბამისად ბიზნესი, რომელიც ხალხის გაღატაკებაზეა ორიენტირებული და არა ხალხისთვის კეთილდღეობის შექმნაზე, ის თქვენ ვერასოდეს ვერ მოგიტანთ ხეირს. ესაა მათი პრობლემა, გიგიშ.